რაც YouTube-დან წავედი, ქართული YouTube-ი ძალიან გავითარდა. ერთი მეორის მიყოლებით იხსნება და იხსნება ქართული YouTuber-ების ბიზნესები. დღეს 24 საათში ვაპირებ, რომ ვესტუმრო ყველა ქართველი YouTuber-ის ბიზნესს, მაგრამ ამას მარტო არ ვაპირებ. ამას ვაპირებ ქართული YouTube-ის მთავარ საპორტერთან, ჰიტასთან ერთად. გამარჯობა. ჩვენ აქ ვინც ვართ? ვინც ამ სფეროში მოღვაწეობთ, თეორიის მოღვაწეობა კონტენტის მიუხედავად არის საგანმანათლებლო მაინც. ეგ იმას ნიშნავს, რომ რაც უფრო მეტი სხვა YouTuber-ი არსებობს, ყველასთვის უკეთესია რა. თუ ვინმე YouTuber-ს აქვს რაღაცა ბიზნესი ამ წუთისთვის, ყველას უნდა მივიდეთ 24 საათში. ამისთვის ჩვენ დაგჭირდება, რომ მოვიაროთ მთელი თბილისი, მე ბათუმში წავიდე. ხავარი ჩელენჯი ის არის, რომ ბათუმში უნდა ჩავიდეთ და ჩამოვიდეთ და ჩამოასწროთ მე რატის პარს. პირველი უკვე გამოვიყენე 9 საათის წინ, ქარუს დაურეკე და ჩემი დაინვალიდებული მანქანა გავატანე. ცეთი არ არის საერთოდ. ხო და ამიტომ მოგვიწევს ახლა ტაქსი წასვლა პირველ ლოკაციაზე. წავედით. ეს იგი პირველი გაჩერება გვაქვს ჯასპორტი, რომელიც YouTube არხი უფრო მაღაზიის გამო გააკეთეს ვიდრე პირიქით, მაგრამ ვეწვიოთ, ხო? იგი. სათაშორის YouTube ლიგის ფავორიტები არიან. შენ ორი გუნდის გულშემატკივარი ხარ. ტოტენჰემის რამე იქნება? ტოტენჰემის არის აზრი. ეს არ მინდა. აი ეს კაკო ოფილა ტოტენჰემის გულშემატკივარი. მაგრამ აგე აგემაში. ტოტენჰემის გულშემატკივრობა ჩაგიდეს თუ შენ თვითონ აირჩიე. ხო და ეგ ტანჯო ისედაც მაგდა, ეხა კაი რაღაც ავირჩიო რა. რა რა არის ტოტენჰემის? სონია. აა, დავაი. შენი სონს ავიღებ რა. აი ბარსას რონალდინიოს ფორმა ამ მომერგო და ბრაზილიის დავიწრი. ეხა მე ჰიტას დავპატიჟებ და მე კომპიუტერში მედია დრონი მაგ საკეთელი ჰიტა დავპატიჟებს. სანამ ჰიტა დროს მიყიდეს, მანამდე კორკოტას და გეგას ბიზნესს უნდა შეუვარო. თუმცა უბნის კუთხეში გახსნამდე 1 საათით ადრე აღმოჩნდით. მიყვედით და მოდი ასე არის ყოველში. გეგა, ჩვენ თუ ესე შემოჭრა შეგვიძლია მარტივად, უნებართვოდ, არ ვიცი. ეს ძმაო კრიმინალი ყოფილა რა. იგივე ვიხარ რო არაფერი არ გაიტანეთ იმედიბად. მოვა მეც 10 წუთი დაახლოებით. აი. გამარჯობა. ობძანდით კეთილი იყოს. რა ღირს თქვენთან საათი? იმის თამაში გვინდა. UFC-ს. UFC-ს. გვაქვს? გვაქვს, თქმა უნდა. როგორ მიგდით ისე? რა? მაგოფილები ხართ? აი. ფასები როგორ არის? ა რა ვალა ვიცი საათი 12 დოლარი ხარჯე როგორც გაგიგეგოს პრომოტები მომ და 4 დოლარი ეხა სულ არ გადატენილი ხო მე პროსტა ეხა ვარ არას სასკოლო დროს და კიდე ადრე გახსნამდე ადრე როგორ აუდგე ესე ვიყოთ შახუტებულები სუ ადექი რა კაცურად ადექი რა აგაერული ეს ძალიან მაგარია, მაგრავენდობი. იმენა სიცოცხლეს ვანდობ ამ კაცს. აჰა, იმენა. Oh my god. ჩემს სიცოცხლეს ვანდობ კაცს, ა? მართლა ჩაუჯდები. უბნის კუთხიდან გამასულებს კი ქარუს პასუხის მომივიდა, რომ ამ მანქანის ზრავს სერიოზული პრობლემა აქვს. თუმცა ჩვენ დრო არ გვაქვს რომ გავაკეთოთ, ამიტომ უნდა გავრისკოთ. და ნიკას დაურეკე ხო? ეგან მომწერა ვოის გამიგზავნა, თუ კიდე ჩემ მანქანას პასუხად მაგით არ წახვედა, გირჩევა, მაგრამ. უეჭველი გინდა მაგ მანქანის წასვლა? თუ გინდა გათხოვებ რა მანქანას მართლა აღონ არ მოგერიდოს. ინფორმაციულად მაინც კაი ის რა მაინტერესებს რა მოხდება ყველა ცუდ შემთხვევაში. პროსტა გავჩერდებით, ხო? კი, პროსტა გაჩერდებით. ზავი გაგიზეთ, კაცი. ხო მივხვდები მაგას. ანუ რამე ავარიულ სიტუაციას ვარ შევქმნი. ცოტათი შეგმნით გაჩინეს აღკრები და რამდენი წახვალ და კონკრეტული მომენტში. ხმები და უფრო მოემატება და მოემატება რა. ხუთი წახვალ და მე. მადლობა. იდეალურ მდგომარეობაში ჩამარდა მანქანა, წავედით ეს გადავჩენია. არანაირ თუ გავჩერდება პასუხისგებელი კაცმა ელაპარაკა რომ იდეალურიაო ეხა. ნახავთ ვიდეოში. წავედით. პასუხისგებელი იღებ ხო პასუხისგებლობას ამ მანქანაზე რომ ჩამიყვა ჩამომიყვას არა არა გამორიცხული არა მაგრამ კაი ხუმრავ ეგაი როგორც თქვენს იდეალურ მდგომარეობაშია მანქანა შეგვიძლია წავიდეთ ეს მანქანა გაუძლებს ხედავ როგორი ხმა აქვს უკვე და რატომ მოკეთებ ამას ეს მანქანა უამრავი წელია მესახურება ამიტომ იმედი მაქვს რომ შუაგზაში არ გამაჩერებს ოლია მოდის და რა ხდება ისინი მანქანის პრობლემებამდე კი ყველაზე ადრე გახსნილ ბიზნესს გიორგი დანელიას კოპტერს უნდა შევუაროთ. შევედით 11:52 არის რა. ძალიან მაგვიანებთ. 5 საათში ხო ჩავალთ ამ მანქანით 4 საათში ჩავალთ ბათუმში. აი მის შეძენა გვინდა.
მართლა 16000. ეს აგრონომიულ დრონია? ეს არის შესაწამი დრონი. ანუ YouTube-ისთვის არ გამოგვადგება, არ გვინდა რა. ქაკ დრონი ესე? არ მოხარ, მინდა დრონი. ხო არ ვიყიდო დრონი. ვიყიდო დრონი? დავაი. იქ ხეფას დაკლებს. დრონი 4 გაქვს, ის mini 4 თუ რაღაც ახალი როა. დაურეკოთ. ის ანელას. ეს დაკლების ამბავს. რა ვიხეხულიო. დანელ, როგორ ხარ? ეს რა მაგარ სივრცეში მოხდი ძმაო? ა მართლა აუ ბოტიში. არა, მუშაობ ძმაო, რა შები? რავი, აი ხიტას უნდა დრონის შეძენა. აი მე რა დღეში ვარ კრიპტო და ამბები. ა ელო, როგორ ხარ დავით? აი ეს როგორ ხარ? როდის გვიბრუნდები საქართველოში? ხო და იცი რა გვაინტერესებდა? ფასდაკლებები ხო არ არის YouTube-ერებზე დრონებზე? ბიჭო, რა ვიცი, გაჩნია როგორი YouTube ვიდეოები კეთდება და აი ჰიტას ვლოგში. ბიჭო, მე გამიდა. არა, კაი, კაი. მე უხერხულება ის. დრონზე ფიქრობს ისე. არა, არ გვინდა ფასდაკლება, გიო. უხერხულია. გვინდა კაცო, ვიკითხავ ეს ბარბარეს და ვარაკები რა შეიძლება და ნუ ჩავაგდე უხერხო სიტუაციაში კაცთან. შენ თუ არ გინდა ეს ეს ფასდაკლება მომეცეთ კაცო. შენ არ მეუნებოდი დაურეკე დაურეკეო, ეხა დაიწყე არ გინდა. ნუ მომარცხე, მომარცხე. ეხა გახდა პატიოსანი ვერ გავიგე. მე უნდა გამოვიდე ცუდი ტიპი რა. ბიჭო, კითხავ ბარბარეს რა შეიძლება რა დროს ფიქრობს და ძალიან кайი სიმცია, ძალიან გამისწორდა. კაი აბა შენიც. მადლობა. აგრონომიული დრონია ჩავედი დავაზე. ნუ მასაც გამოვიტანოთ. დრონის კიდე მინდა, მაგრამ ერთხელაც ამიფრენია და რაღაცა ტუტორიალს მაინც გავაკეთე. ხო, ტუტორიალს მაინც გავაკეთე ბან რაღაცას და მე ვიყიდი რა. და მადლობა გიორგის. რომ ამის შესაძლებლობას გვაძლევს საქართველოში. კოპტერიდან იდეალურ დროს გამოვედით, თუმცა თბილისობა საცობებმა ცოტა უკან დაგხია. პირველი 20 წუთია. 7-ზე თამაშზე უნდა ვიყოთ. თამაში საჭრელი გვაქვს, მე იქიდან უნდა წამოვიდეთ. ბარში შესვლები ვართ, ანუ თითქოს კარგად დავიწყეთ, მაგრამ სადღაც თბილისის სასწავლებელმა გაგვჭედა. ამიტომ პრივილეგირებული იუთუბერების სტატუსს გამოვიყენებთ და წინასწარ დაურეკავთ შემდეგ ობიექტს. ხო, წავედი, ბუცე. ხო, არავინ არ გამოვა, ხიდა. იმედია. არ გამოვა რა. დრო აღარ გვაქვს, მაგის დე დავატირე და უნდა მოვასწროთ ეს ჩელენჯი და. როგორ ხარ? შე? ხო, გიო. ვა. ცეთი. ხამდაც თქვენი შაური. ამაში წელი მქონოდა რა кай იქნებოდა, მაგრამ დებილი რო იქნები ადამიანი. შაულმა ვითაც უნდა ჩამოს სხვათა შორის. ფიტ შაულმა, ჯეო ფიტმენის. შაულმა ვითაც უნდა ჩამოს სხვათა შორის. აგ მგონია რომ ჯეო ფიტმენის შაულმა ბათუმში დახვდება, მაგრამ სულ ცოტა ხანში გზაში მოულოდნელ ინფორმაციას გავიგებთ. ჯეო ფიტმენს მოდი წარმატება უსურთ, მართლა ოღონდ აი უბრალოდ რამხელა გამოწევა და რამხელა შრომა არის ჩასადები ვერ წარმოიდგენთ რა. არ თუ 1 მილიარდი აპიებს გაჩერებას შედარებით მარტივი იქნება. თვითონ ხო არაფერი, მაგრამ აი არ ჩანს რა დაკვირა. შენ გეცოდინება რა. თანდათი საშაურმე არ ოღონდ ვეჯი შაურმა ისე გააკეთა რომ არ დაუწუწუნია რა. ვა, ხორცის გარე შედინდო? ვიჩქარე, წავედი, გაჭედილი ვარ, წავედით, ხე? დავაი. 1-3 ჯარი მავეთყი. სანამ აღმოაჩენთ რომ ბათუმში მშიერები რჩებით, მანამდე ჰანგრიმენის შაურმა უნდა დავაგემოვნოთ. ო, რა кайია, ძალიან кайია. ბიჭო, ვიღაცები აკრიტიკებენ და რატო ვერ ხვდები რა? მაღლა დაანგემელია. არა, რე, რა кай, მე შეიძლება ცოტა სუბიექტური ხო? კიდევ უფრო ახლოს რა ბიჭებთან რა. შენ და სიტყვია მა. როგორ ძალიან გულწრფელია. ეს YouTube-ი ვარ ახლა. არა, მე მომწონს კი. კაცო, ვეჯი შაურმის ჭამა არ ვიცი როგორია. ვეჯი შაურმის ჭამა მეგობრებო ისეთია, რომ ვიდეოს უყურებდი ახლა და არ ხარ ხოდეს გამოწევი. რაღაცა ეგეთ შეგზნება მაგა ახლა და მართალია. ამ ვიდეოს ნახვა გამოწერის გარეშე არ შეიძლება. არხი უნდა გამოიწერო ვიდეო და ალაიქო და დამიწერო. ოუ, საღოლ კაკოტო, საქართველოსში ჩამოხვედი და ყველა YouTube-ერის ბიზნეს მხარს უჭერ. უეჭველი იმსახურებ გამოწერას. როგორც იქნება გავწდით თბილისთან. სანამ ჰიტას არ ხსიწერთ, გეტყვით რომ ბათუმში მიმავლებს ერთი მოულოდნელი ინფორმაცია მოგვივიდა. ჩართვით ბაბო. მაგარი ჩემე მოგვივიდა რა. მე არა, ჩემი ბრალია მე უნდა მომეწება. მე ჯეო ფიტმენი ჩემთვის ასოცირდება და ბათუმთან. და მე გონდა რომ ბათუმში გახსნა საშაულმე. არც კი შემომეწებია, საცხოვრობს ახლა. ძმა, მე თბილისში მცხოვრობ უკვე 3 წელი. ბათუმში არ ყოფილი რა ხანია. ფიჩაურმა თბილისში აღხსნილი ბათუმში არა. ეი მაგარი ჩემპიონი მოგვივიდა რა. და აუცილებლად უნდა შევუაროთ თბილისში.
სამწუხაროდ ფიტ შაურმა 24 საათიან ჩელენჯში თამაში გარედარჩა. თუმცა დანაშაულის გამოსასყიდად მეორე დღეს ბონდოს ბონდური სალამით ვეწვიე და ფიტ შაურმაც დავაგემოვნე. ძალიან განსხვავებული კემი მოაგდა გემრიელი რა. თან რო ვიცი რომ ფრაშია ძალიან მიწოდები. ეგრევე გზნობ ხოლმეს. ამ ჩელენჯის მიზანი არ არის მარტო ფიზიკურ ბიზნესებს ვეწვიოთ. ამ ჩელენჯის მიზანი ასევე ონლაინ ბიზნესები. ჩვენ გვაქვს ბოქსები, ორი ტოპ პოდკასტერის ერთმანეთთან დაპირისპირება თეორიულად. ფასებშია სხვაობა. გიორგი ბარდოსანიძისგან ვიყიდე 250 ლარა და მახარა მაჩუკა 300 ლარია. ეგეც მინდა რომ თქვა. და ეხა ეგეთი იდეა მაქვს რა. მე ამ ესპაკ ბოქსები ჩემთვის არ მინდა. ამ ბოქსებს გავაჩუქებ. რადგან გიორგი ბარდოსანიძე ანიმე სკენარი მიდრეკილი შედარებით აი ბოქს 250 ლარია შენ გაჩუქებ. 300 ლარიანი ბოქსი საეჭოსი ბაბის და კიდე საეჭოს პატარა ბოქსი გვაქვს გიო შენ მეორე პატარა ბოქსი. და დავაი დავაცხოთ ამ ბოქსინგი ვისი აჭი. ანუ ძირითადად ბაბი და ხიტა შედარება მაინტერესებს. საფასო სეგმენტში ვის უკეთესი ამოვა. ნახე, ანუ აქ არის მინიშნება, რომ აქ უნდა ჩავამტვრიო, ხვდები? ეს ნიშნავს, რომ ნაფიქრი არის მომხმარებელზე და ეხა ამას ვლეწავ. ის ჩარტყმას ერთი და მაგარი ჩავარს. ვიჩა რა მოგეთო? დაწუნდა თქო ბაბი აი. აუ ეხა გამოუშტერდები. ხო პროსტა ეპარო. ბეიზიკით დავიწყოთ. აი ევროპოპის ჩანთა. ხო, ბოქსის ხელთათოვანებია. კრივის. ოპა. როგორია? დავცხოთ. ესეც cute საფხულში cute drink-ებს დავლევ აქედან. აი ჩიქები მოგვივიდა. არა, სერიოზული პოდკასტის ჩიქები. აუ ეს ძალიან კაცური ბოქსია, ხალხო. აუ დანები და რაღაცები. სანადირო დრომი. აა დაჟე კლოცკოც არის რაღაცა. ლიბანი. ვა. სპონერე ივანი. პრიმერი წვერების შესაკრეჭად და არა მარტო წვერების. სამაჯურია, წამამაცი. აი ესეთი. ჯამბო ჰენდმეიდ ესე ქვია. დინამიკი თუ პავერბანკი? ხო, სპიკერი არის. LED wireless charging speaker. აუ, საათია და თან მობილური ხტენი ის? აა, თან დამტენია, თან ის არის. აა, თან, აი ერთელია. ჯოისტიკი, რომელსაც როგორც მეუბნებიან, თვითონ მოყვება თამაში, რომლითაც სიმართლე რომ ვთქვათ, საერთოდ არ ვარ დაინტერესებული. კავკას მოთხრობა არის კიდე. Holy shit. ანიმე წამოვიდა? იარაღი გაიჩითა. ჰა? ჰიტა, გეხოცები აქეთ მიმართულებით ნუ გაქვს მოშველი ხო? Holy shit, ეს რომაგარი რამეა. ამას აველობი. ჰიტა, ეს ტესტავსო. გადაყო და ტესტა. დიდი აბა ის აღლი დაბრიდე ერთი. ა, ნახე, ტყვია ვიცადება. აი, ოდე კოლონი, პარფიუმი, ოღონდ ესეც ბიჭის, ფრიად საჭირო ნივთი, მყლების და სპორტის მოყვარულებისთვის. ვა, საფულე გაიჩი. მოგარია ეს ბოქსები, დამევოსა. კაკო, კიდე ხო არა, შემოი ბოქსი? ოპა, ესეთი რაღაცები ძალიან მიყვარს, ამასაც ალბათ ნიკასთვის გავიმეტებ. ჩემი ძლია ახლავე დავიწყო ევროპოპის მაისურის და ჩანთის წარება და ვინიც ის იქნებ ერთ 10000 გამომწერზე რო ავალ რაღაცით. ჰა? მიხდება? გასაბერი ის არის რა. ამ 6 საათი რჩება გაბერილი. ბუნებაში წამოწოლის მოყვარულებისთვის იდეალური საჩუქარი არის. ხო, რა. ბიჭი რო ვიყო, ძალიან გამისტორდება და აი დაბადების დღეზე რო ეჩუქებინათ, ან რავინების მიერ დღესასწაულზე. 59919 გამომწერია. ერთი გამომწერი შუა გზაში. გვაკლია რომ 50000-ამდე ავიდე. ამიტომ გადაწყვეტეთ ეს ამბავი გზაშივე აღგვენიშნა და პირველივე მაღაზიასთან გავაჩერეთ. ძალიან გვეჩქარება, მარა ისეთი ამბავი ხდება რომ ამაზე უნდა გავჩერებულიყავით უეკვე, წავედით. ქართული YouTube community-ს ლეგენდარულ ადამიანს თავაზობ რომ გახსნას შამპანური და მომილოცოს. ერთი გამომწერი, გიო, გამომწერილი ხავართ? კი, ეე. ოპა! არა, ერთი დარჩა. მინდა რომ მომენტში ვიყო, როცა 50000 დაეწერება რა. ამედი და ის ზუსტად ამწო. უღრმე
უპირატესი მადლობა ყველას ამ 50000 კაცს. ძალიან დიდი მადლობა მართლა. ყველას ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა აი ამ კაცს, რომელიც ამას იღებს და უდიდეს შრომას ხდებს ამ ვიდეოებში. ძალიან დიდი მადლობა ჰიტას, რომელიც არის არნახული მხარდამჭერი და უდიდესი მადლობა ბაბის, რომელიც გარეშეც ეს არხი ზირ არის შეიძლება რა რეალურად არ ერთება. მადლობა, მეც ვიხარია. რაღაცნაირად ჩემი მგონია ესეც და ძან მიხარია. ბიოთავ, აბა და კიდე მოგიოთავ მე 100-საც და მე. და საზეიმოდ 50000 წარმოგიდგენთ არხის პირველ სპონსორს. საეჭმო კაცი. კაცი რომლის ჭამის ყურების დროს რთულია გული არაგერიოს, რომელიც მუდმივად არ უსთებს სხვა იუთუბერებს. ვაიმე, დაცემული იუთუბერის ხმა ხონდა. თუმცა ძალიან, ძალიან ჯიგარია. ნუ თუ იმას არ გავითვალისწინებთ, რომ სპონსორობა ჩემ ჩელენჯში მოგებით მოიპოვა. ერთი რამე მაინტერესებს რა, აი ესე რომ მოვდივართ წყნარად შვიდად, ვინმე მაგნიშნა რა ძლიერი მანქანით მოვდივართ. ელოდებოდით ამას? არა მართლა რა, აი ვენდობია მანქანას ბოლომდე, თითქმის მოვედით ბათუმამდე რა გადარჩა და არანაირი შეფერხება, 100 საათით მოძრაობთ იმერე სტაბილურად. რაღაცა ბოლია თუ ამას? არაფერი ისმა. ოლია მოდის და რა ხდება ისიკი? აღარ ამოდის, ბლია. ჩემი. არ ამოდის, ხო? არა, აღარ ამოდის. მაგრამ მაინც რო ახადო. არაფერი, ხო? არა. ღერის მანქანა რა გინდა? მომეჩვენა. მე რასვიც? ჩუნი ცხელია. ჩემი სუპერპროფესიონალური შემოწმება წარმატებით დასრულდა. ზიპლაინთან ერთად შეგვიძლია ბათუმში მიმდინარე ლეგენდების თამაშიც შევირგინოთ. თუმცა ბათუმის საცობებმა უამრავი დრო დაგვაგარდა. კაჭი ისეთ საცობი აი კავკასს თუ წაიკითხავ კაცი რა. უამრავი დრო დაგვაგარდეთ პარკინგის ზემნაში, სანამ უიდეალურესი ადგილი არ ვიპოვეთ. მაგრამ თუ ნავი ვერ გავიჩენ. ბევრი წალების ფონზე მოვედით მაინც, რა ცოტა დავაგვიანეთ. არა მოვედით და გზაში ცოტაც მე მიამეწეცა, მაგრამ ხო იცი სადაც მივხედავთ ამ საქმეს. ჩემ თმებს რა თქმა უნდა ზიპერას გუნდი მიხედავს, ამიტომ თამაშის დამთავრებისთანავე ეგრევე წავედით ზიპლაინში. მე ახალი შეჭრილი მაქვს თმა, პროსტა ერთი ამბავი მოხდა შუა გზაში, ჩემ პერსონალურ ახსე 50000-ის გამწევზე მივედი და მინდა რომ აი აქ რო რაღაცნაირად 50000 დავიხადო ამ ვიდეოში, აი იქნება. დავამთავრე. ეს იყო ბათუმში ჩამოსვლის მიზეზი. მე თქვა მე ჩამოვიდოდი ჩვენ დაფასება იყო. ჩამოვიდოდი მე თაკლა. ეხა აქედან მიდიხარ რატის ბაზარში. უნდა ჩავას ვერ მო. ამიტომ გამოდავჩიკაროთ, კაროჩი. და მანქანი დაპირებთ რომ რატის ბაზარში ჩახვიდეთ და იგულობა მოასწროთ გამორიცხული რაღაცას. იქნებ მართლა არაა შანსი. მithumetes რომ უკან გზაზე ფატალურ შეცდომას დავუშვებ და გზას 1 საათით დავიგრძელებთ. ესე იგი მაგარ გასაჭირში ვარ. აგვერია გზა და მოვდივართ ფოთის ისეთი ხა და 1 საათი გავიბრუნდეთ მდგომარეობა. და მოგვიანებით ჰიტა კიდე უფრო მოიხოდა და მეც ისე მაგად მოვიხოდა რომ გიო დაჭდა საჭესთან. ის ვითარება მოგმოვიდეთ ხა ჩამოვედით თიგუში. და ეს ვითარება რატის ბარში რადიკალურად შეიცვალა. დედა რა გუგუნია ძმაო! წამო, წამო, რაღაცა ფხიზელი მეჩვენები შენ და აქ ფხიზელი ფხიზელი ვერ ჩერდებია. ამ ერთი უნდა დაკალებინო, წამო. რას მალევინე? მართან, წამო. რას მალევინე? ეგ მე ვიცი, წამო.